Я думаю, что она величайший политик Грузии 21 века. Такого политика, как Нино Бурджанадзе в Грузии, не существует в настоящее время. Она может поднимать Грузию на высочайший уровень мирового масштаба. Она может договориться с Россией, она может договориться с Америкой, она может договориться с Китаем, со всеми соседями тоже. Поэтому я хочу, чтобы она стала президентом. Ქრისტიანებსა და მუსულმანებს შორის ურთიერთობა არ დაძაბულა ღვთისწყალობით. ერთ ნაწილსაც ჩვენი მოსახლეობის და მეორე ნაწილსაც იყო გონიერება, რომ არავითარ შემთხვევაში არ დაპირისპირებოდნენ ერთმანეთს, არ აყოლოდნენ რაიმე ტიპის პროვოკაციებს. ის, რაც მოხდა, იყო ხელისუფლების უუნარობის, უმოქმედობის და არაადეკვატურობის ბრალი. მე მოხარული ვარ, რომ ჩვენი მოსახლეობა გაცილებით უფრო მეტ სიმაღლეზე აღმოჩნდა, ვიდრე ხელისუფლება. Და მე გარწმუნებთ იმაში, რომ ჩემ პრეზიდენტობის დროს არავითარი დაპირისპირება არცერთ რელიგიურ, ასე ვთქვათ, კონფესიის წარმომადგენელს შორის, არცერთ ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელს შორის არ იქნება. ჩვენი ყველა მოქალაქე იქნება თანასწორუფლებიანი. ისინი იგრძნობენ, რომ სახელმწიფო ზრუნავს მათზე და ჩვენც ყველა დავინახავთ, რომ ეს ადამიანები ასევე ზრუნავენ ჩვენ სახელმწიფოზე.